სამართლის აქციელი ასე აფასებენ სამართლიან არჩევნებში ხელისუფლების მცდელობას გამოეყენებინათ საეჭო გზებით მოპოვებული ინფორმაცია ოპოზიციასთან მოლაპარაკებისას. ამ განცხადებას ორგანიზაციის ხელმძღვანელი აკეთებს. ორგანიზაცია ხმების პარალელური დათვლისას შეცდომას აღიარებს, მაგრამ ის რომ ამის შესახებ ხელისუფლებამ წინასწარ გაიგო, მათ ეჭვებს უჩენს რომ ადგილი ჰქონდა ფარულ მოსმენას. ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჩადუნელი ესაუბრა ორგანიზაციის ხელმძღვანელს და უფრო მეტს ახლა მისგან შევიტყობ სალომე გისმენთ. სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი ელენე ნიჟარაძე აცხადებს, რომ ქართული ოცნება პროპაგანდისთვის იყენებს ორგანიზაციის დაშვებულ შეცდომას, რომელმაც მისი განმარტებით გავლენა ვერ მოახდინა მანდატების ოდენობაზე. ის სვავს კითხვას, როგორ გაიგო ქართულმა ოცნებამ წინასწარ იმის შესახებ, რაზეც არასამთავრობო ორგანიზაციას ჯერ არ ჰქონდა საუბარი დაწყებული, და ელენე ნიჟარაძე არ გამორიცხავს, რომ ძალოვანი სტრუქტურები შესაძლოა მის სატელეფონო საუბრებს უსმენდნენ და აკონტროლებდნენ. ასევე ელენე ნიჟარაძე სვავს კითხვას, რა ფორმით იყენებდა ისეთის ხარვეს მოლაპარაკების და მაგიდასთან პარტნიორებთან ერთად ქართული ოცნება და ამქმედებას ორგანიზაციაში უწოდებენ სამარცხინოს. ასევე ელენე ნიჟარაძე აზუსტებს, რომ ხარვეზის შესახებ მათთვის უკვე მეორე ტურში იყო ცნობილი, თუმცა აუდიტის დასრულებას ელოდნენ. რო გავიგო ახლა ჩემს სატელეფონო ზარებს ისმენდა ვიღაცა, სიმართლე გითხრათ, ახლა ძალიან არ გამიკვირდება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ახლა ამას ძალიან შეჩვეულები ვართ, ჩვეულებრივ ამის სტანდარტად იქცა. ძალიან სამარცხინოა ახლა მართველი პარტია რო ასეთ რაღაცას აკეთებს, რომ იყენებდნენ ამ ინფორმაციას, ანუ სამართლიანი არჩევნების რაღაც მონიტორინგის შედეგებს და პრაქტიკულად ცდილობდნენ, რომ მეორე მხარე შეცდომაში შეეყვანათ, ასევე შეცდომაში შეეყვანათ რაღაც ძალიან მაღალი რანგის ელჩები. არასამთავრობო ორგანიზაციებს კი მიაჩნიათ, რომ ახლა ქართულ ოცნებას მიზანმიმართულად გადააქვს ისრები და ყურადღება პარალელური დათვლის შედეგებზე. სინამდვილეში კი მთავარია ის, თუ როგორ ჩატარდა არჩევნები და რა ხდებოდა საარჩევნო უბნებთან. ისინი ყურადღებას ამახვილებენ კარუსელზე, დისბალანსზე, ოქმებში და ასევე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზეწოლებზე, ამომრჩეველზე. არასამთავრობები ფიქრობენ, რომ ახლა მოლაპარაკების მაგიდასთან სწორედ ამ საკითხები უნდა იყოს განხილული და ოპოზიცია არ უნდა აღ ეს ხელისუფლებას ამ პროპაგანდაში. სტრატეგიულად სწორი არ არის ახლა მთელი ყურადღების გადატანა სწორედ იმაზე, თუ რა იყო ცდომილება. საუბარია ჯამში სადღაც 2%-ზე სულ, და ეს 2% რეალურად არ არის ის, რაც იყო ამარჩევნების ერთადერთი პრობლემა. თუ აქ მართლა ფარული მიყურადება იყო ყოველგვარი რაღაც კანონის მოთხოვნების დაცვის გარეშე, ამას არავინ არ იტყვის, იმიტომ რომ ამის თქმა პრაქტიკულად ნიშნავს, რომ იმ ადამიანების ნაწილი, ვინც მოლაპარაკების მაგიდასთან ისხდნენ, მათი პასუხისმგებლობა უნდა დადგეს ასეთ შემთხვევაში. შესაძლებელია თუ არა, რომ მესამე პირებს, ანუ სხვა პირებს სოდნოდად აღნიშნული, ასე ვთქვათ, ფაქტის შესახებ და პირველად როდის გაუჩნდათ ეჭვი მათ, რომ შესაძლოა მათ დაუშვეს შეცდომა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და შემდეგ დროსა და ფაქტების დაკავშირების შედეგად მიუხვდებით და შესაძლოა გავიდეთ იმ ინფორმაციაზე, თუ როგორ შეიძლება გაეგო ირაკლი კობახიძეს ამის შესახებ. ორგანიზაცია სამართლიან არჩევნებში განმარტავენ, რომ მათი პარალელური დათვლის მთავარი შედეგი და მიგნება არის 8%-იანი დისბალანსი, რაც არ უკავშირდება ხმების დათვლის ფორმულაში უზუსტობას, და ეს არის უტყვარი და გადამოწმებული ინფორმაცია, და რაზეც პირველ რიგში უნდა გასცეს პასუხი ცესკომ და ქართულმა ოცნებამ.